დეპუტატი ხალხის მიერ არჩეული ადამიანი და დეპუტატს უნდა ქონდეს ყველა ეს ინფორმაცია, რაც ხდება ქვეყანაში. ზარათუ სასურველია, რომ ის ვალდებულია, რომ ის იცოდეს. ის ვალდებული, რა თქვია, იყოს შენ ქვეყნის წარმომადგენლობით ორგანოში, პარლამენტში და არ იცოდე რა ხდებოდა ქვეყანაში. როგორი ამაზრზენი საბურებელი წარმოდა იყოს ეს კადრი, კეთილი ინებოს თითოეულმა იმ უმცირესობის წევრმა, იმ ადამიანმა წლების განმავლობაში ამ ხელისუფლების სათავეში იქნა და მივიდა და ნახონ ეს კადრები. იმიტომ დაინახონ ერთი რა ხდებოდა და მე გამოვიდნენ და მე იჭიჭიკონ ასე იმაზე, რომ თურმე დათო საგანგებოს ჰქონდა თუ არა უფლება ენახა ეს კადრები. მე ვალდებული ვიყავი, რომ ენახა. და ეს გავაკეთე აბსოლუტურად ლეგიტიმურად შეთანხმებით პარლამენტის ბიუროს რამოდენიმე წევრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან, ჩემი ფეხით მივედი შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში, მოვითხოვე, იმიტომ რომ მე მაქვს მოთხოვნის უფლება ჩემი თანამდებობიდან გამომდინარე და მოვითხოვე და ნახე ეს კადრები და ამით ჩემი ვალდებულება, ჩემი მომრჩეულთან შევაზროვნე. კეთილინებოს დატიანია, ხო გვარად თუ არა ხდება? ინიკეს გუში თუ ჯაფარიძე. კეთილინებო ჯაფარიძე, მიბძანდეს თვითონაც თავისი ფეხით. მოვითხოვოს და ანახებ, იმიტომ რომ პარლამენტის წევრია. და მე გამცეს პასუხი იმაზე კი არა, მე როგორ ვნახე, გამცეს პასუხი იმაზე წლების განმავლობაში, რომ ამ ხელისუფლებას წარმოადგენდა თვითონ საბიყო მაშინ და სადაქონა თვალები და ყურები, როცა ის ხდებოდა ქვეყანაში.